ლოგიკა, ნაწილი 1. გავიჭვრთნენ ლალა. ვნახოთ, აბა ვნახოთ. კითხვა ნომერი პირველი. გიო, დამისახელე შენი საყვარელი მსახიობი, თუნდაც ქალი. მონიკა ბელუჩი. მსახიობი ქალი. ანუ ხალხო გავიწვრთნენიო და ეს რა არის? მე ვუთხარი თუნდაც ქალი მეთქი, ანუ შეეძლო კაცი დაესახელებინა და თან არ იცი რომ ბავშვობაში თეატრალურზე დავდიოდი? ანუ ნაწილობრივ მსახიობი გამოვდივარ, ასე რომ შენი საყვარელი ქალი მსახიობი უნდა ვიყო მე. ამოდი, მოდი. და თან იმისთვის რომ მონიკა ბელუჩი იცი, აგერ კიდე შენ. რატო იცის მონიკა ბელუჩი? კითხვა ნომერი 2. გიო, წარმოიდგინე რომ შენი ბარგი დაგრჩა ვიღაც გოგოსთან ერთად და უკვე თბილისში ხარ. ამ დროს რას გააკეთებ? არ დაურეკავ, რადგან არ მოვიკითხავ. მარტივია ეგ. <laughs> შესაცოდაო! ქალთან რატომ დარჩა ბარგი? ეგ ქალი უნდა ვყოფილიყავი ან მე, ან არავინ. რას ქვია ქალთან ბარგი დაგრჩა? არ დაურეკავ, მგონია რომ კაი თქვა. ამოდი, მოდი. ქალთან ბარგი როგორ დაგრჩა? ამოდი. და კითხვა ნომერი 3. შენ ცხოვრებაში ვინაა ყველაზე საყვარელი ქალი? შენ, რა თქმა უნდა, შენ. ვაიმე, მერე მელანიას რო ეწყინება. ჩოდუ არაა მელანია. შენ ცხოვრებაში უნდა იყოს სამი საყვარელი ქალი. მე, ზიკო და მელანია. მორჩა. ამოდი. რატომღაც მომინდა რომ ბონუსად აი ესე გადამეგდო აი. რა სიტყვით გიო კმაყოფილი ხარ შენი პასუხებით? მოკლედ, არ დაალაიქოთ და კაცურ ლოგიკას დავიწყებ. დაალაიქეთ მეგობრებო, 5000 ლაიქზე იქნება მეორე ნაწილიც. თუ გინდათ ნახოთ როგორ იტანჯება გიო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამომიწერეთ..